მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმები აპარატის თანამშრომლებს და მსწრე საზოგადოებას. დღის წესრიგი დარიგებულია, ორი საკითხი არის გათვალისწინებული, ეს გახლავთ ფრაქცია ქართული ოცნების მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით და მეორე საკითხი საქართველოს პარლამენტის წევრების მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი მედიაციის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტში შემავალი სხვა კანონპროექტები, ესეც მეორე მოსმენით გახლავთ. გთხოვთ რომ დავამტკიცოთ წარმოდგენილი დღის წესრიგი. დიდი მადლობა. პირველი საკითხია კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. შეგახსენებთ კოლეგებო, რომ აღნიშნული ცვლილების მიხედვით პირები, რომლებიც თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში ჩაიდენენ სამოხელეო ან ფინანსურ დანაშაულებს, მათ მოუწევთ, რომ 30 წლის განმავლობაში შეავსონ თანამდებობის პირისთვის გათვალისწინებული დეკლარაციების შესაბამისად მათი უძრავი ქონების, მოძრავი ქონების შესახებ ინფორმაცია ამავდროულად კანონით გათვალისწინებული წესით გადარიცხვების მიღებული სარგებლის შესახებ ნებისმიერი ინფორმაცია იქნება საჯარო და დაექვემდებარება შესაბამისად როგორც შესაბამისი ორგანოების კონტროლს, ამავდროულად საზოგადოებრივ კონტროლსაც და თუ პირებს ჰქონდათ წარმოდგენა, რომ მიითვისებდნენ თანხებს და შემდეგ და სასჯელის მოხდის შემდეგ ამ თანხებს გამოიყენებდნენ თავიანთი პირადი მიზნებისთვის, ეხლა ამის შესაძლებლობას მინიმუმამდე იქნება დაყვანილი და შესაბამისადაც კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯია კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის თვალსაზრისით, რომელშიც ასე აქტიურად არის ჩართული თითოეული უწყება, იქნება ეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები პრევენციის კუთხით, საგამოძიებო სამსახურები თუ შესაბამისად პარლამენტიც, რომელიც ვიღებთ მეორე მოსმენის ცვლილებებს, რომელიც კიდევ ერთხელ დააზღვევს ახალი კორუფციული დანაშაულების ჩადენას. მეორე მოსმენის ფარგლებში ცვლილებები არ განხორციელებულა პირველი მოსმენის შემდეგ, თუ რაიმე ცვლილებები იქნება, რა თქმა უნდა, დაზუსტება პლენარულ სხდომაზე. თუ გაქვთ კითხვები, მზად ვარ რომ გიპასუხოთ. კითხვები, შენიშვნები, მოსაზრებები ასეთი არ არის, არც არის გასაკვირი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მომზადებულია, ჩვენი ჩართულობით მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებებია და აქედან გამომდინარე კითხვებიც ნაკლებია. მეორე საკითხი გახლავთ მედიაციის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი ბატონი დავით მათიკაშვილი თამდევ ცვლილებებთან ერთად მეორე მოსმენის ფარგლებში. კოლეგებო, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ მეორე მოსმენით კანონპროექტებს მედიაციის პაკეტს კანონპროექტებისა მედიაციის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, სამოქალაქო საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის თაობაზე, საერთო სასამართლოების შესახებ, საქართველოს ორგანულ კანონში ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტს. მადლობა ბატონ დავით. შეგვიძლია რომ მუხლობრივად გავაყვეთ, თუ იქნება ცვლილება, რომ გთხოვთ. კი ბატონო. მუხლი პირველი პუნქტი პირველი. ვიწყებთ მედიაციის შესახებ. მედიაციის შესახებ. პირველი პუნქტი პირველი არ განუცდია ცვლილება. მეორე პუნქტი. ასევე არ განუცდია. მესამე ცვლილება არის მხოლოდ ტექნიკური ხასიათის ცვლილება, რომელიც ტექსტობრივად მოხდა ტექნიკური თვალსაზრისით გადალაგება, მეტი ასობით ცვლილება არ ყოფილა. მეოთხე პუნქტი. ანალოგიურად მხოლოდ ცვლილება ტექნიკური ხასიათის. მეხუთეში წაიშალა ერთი ფრაზა, თავიდან საქართველოს მედიატორთა ასოციაციის ეთიკის კომისია და იწყება ეთიკის კომისია შედგება 9 წევრისგან, ანუ აქაც არის მხოლოდ ტექნიკური ხასიათის ცვლილება. მუხლი მეორე. არ განუცდია ცვლილება. კოლეგებო, შენიშვნები, მოსაზრებები თუ გექნებათ, შეკითხვები თუ გექნებათ, გთხოვთ რომ ანიშნოთ. შემდეგ გახლავთ საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. მუხლი პირველი, პუნქტი არ განუცდია ცვლილება. მეორე. არ განუცდია. მესამე. უცვლელია. მეოთხე. უცვლელია. მეხუთე და მეექვსე პუნქტები. ბატონო, უცვლელია მთლიანად. მეშვიდე, მერვე. არ განუცდია მთლიანად კანონპროექტს ცვლილება. მეცხრეც და შესაბამისად არის. მეორე მუხლიც არის უცვლელი. შენიშვნები, მოსაზრებები არ გახლავთ და ბოლო საერთო სასამართლოების შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. აქაც ანალოგიურად ბატონ თავმჯდომარე მხოლოდ ტექნიკურად გადალაგდა ტექსტი, ისე რომ არსებითი ცვლილება არ განუცდია კანონპროექტს.
ბატონო, მოხმობრება შეგვიძლია გავიაროთ. პირველში ანუ არის პირველი მუხლის მეორე პუნქტი 75-54 მუხლი პრიმა 58 მუხლის სათავე ჩამოყალიბდა და ტექსტიც ის გადალაგდა ტექნიკური თვალსაზრისით უფრო მართებულად რომ ყოფილიყო ადეკვატური კანონის მოთხოვნები კანონპროექტის მოთხოვნებისათვის სხვა ცვლილება არ გამოსცი. კი ბატონო, მუხლ მეორე ცვლილება არ არის. კი ბატონო. მადლობა დასმის. მადლობა თქვენ არა. მადლობა. მადლობა. კოლეგებო, ამით ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომას, ან სანამ დავასრულოთ, კენ შევუყაროთ თითოეულ საკითხს. პირველი საკითხი გახლავთ ფრაქცია ქართული ოცნების მიერ ინიციირებული კანონის პროექტი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ საქართველოს განმარტოების შეტანის თაობაზე. მეორე მოსმენით ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა ერთხმად. და მეორე საკითხი, რაც ბატონმა დავითმა წარმოადგინა, მედიაციის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე, თანამდებობ ცვლილებებთან ერთად, ვინ არის მომხრე? ერთხმად იქნა მიღებული გადაწყვეტილება, მადლობა, ამით ჩვენი კომიტეტის ხდომა დასრულებულია.